არასდროს შეწყვიტო ოცნება შენ სიცოცხლეში. ნებისმიერი შენი ოცნება პატარა იქნება თუ დიდი, რაც კი მოგწონს, გინდა, გაბედნიერებს, გიხარია ყოველთვის იბრძოლე იმის მისაღწევად და ასახდენად, ნებისმიერი შენი ჩანაფიქრის ასასრულებლად, რაც გაგახარებს, გაგაბედნიერებს. აი მაგალითისთვის რო ავიღოთ, რომ გინდოდა ვთქვათ ბოლო მოდელი ტელეფონი, ხო? ანუ ის არ უნდა ეხა, მაგრამ არ გაქვს ვთქვათ ის საშუალება, რომ იყიდო, ხო? მაგალითად. აი ყველანაირად ეცადე, რომ შენი ჩანაფიქრი და შენი ოცნება აისრულო. მაგალითისთვის კიდე რაღაცა გინდა კარგი მანქანა, ან გინდა კარგი სახლი, იბრძოლე შენი ოცნებებისთვის, იბრძოლე და არასოდეს შეწყვიტო ოცნება, იმიტომ რომ ოცნება გაძლევს ყოველთვის იმის ძალას და სტიმულს, რომ შენ ამ ყველაფრისკენ იარო და აი ეს ყველაფერი რეალობად იქცეს შენს ცხოვრებაში. შენ როდესაც ეჭვი შეგეპარება იმაში, რომ შენ ვერაფერს შეძლებ და შენი ოცნებები არ ახდება, დამიჯერე, რომ ესეც მოხდება. ყოველთვის იოცნებ. ოცნება მაინც არის შესაძლებელი და ოცნებაში მაინც არავინ არ გეტყვის და შეგეჯიბრება, რომ რატომ, რისთვის ოცნებობ. ოღონდ ესე კი არ იოცნებო, რომ ყველამ იცოდეს. ჩუმად შენთვის იოცნებე. შენი ოცნებები მხოლოდ შენ თავს გაანდე და არავის სხვას. და აი მიზანთან რო ახლოს იქნები, აი მაგალითისთვის ისევ ტელეფონს დაუბრუნდებ. გინდა ტელეფონი ძალიან მაგრა თქვა და აი მოახერხე და როგორც იქნა იყიდე, ხო? უკვე აი უკვე ჯიბეში უნდა ჩაიდო და ხელში დაიკავო ფაქტიურად, აი უკვე ახალი ოცნება გაიჩინე. იმ ოცნებისკენ იარე და იმ ოცნებისკენ გადადგი ნაბიჯები, არ გაჩერდე არასდროს. ყველაფერი რა, აი მილიონი რაღაც შეიძლება ქონდეს ოცნება, ყველაფერი ერთი ოცნება არ არსებობს. ყველაფერი აიხდინე, რაც კი გაგაჩნია, რისი სურვილიც გაქვს. შეიძლება პატარაობიდან გინდოდა რაღაცა, თუნდაც სადღაც წასვლა და დასვენება, მონახულება ადგილების და ესეც ოცნება არის, არ არის მარტო ნივთი ოცნება. ყველაფერი რაც კი გინდა, ყველაფრისთვის იბრძოლე, ყველაფრისთვის იოცნებე და დამიჯერე, რომ შენი ოცნებები სამყარო ოდესღაც შეისმენს და აუცილებლად რეალური გახდება და ეს სიტყვები გაგახსენდება მერე შენ, როდესაც შენს ოცნებებს აიხდენ, იცი? ესე ხა წარმოუდგენლად გეჩვენება ეს სიტყვები, მაგრამ გაიხსენე რაღაცა, რაც უკვე აგიხდა და როდესაც გიოცნებია და მერე გაგახსენდება, რომ თურმე მართლა ესე ყოფილა ეს ყველაფერი მოწყობილი. შენი მერე აღარ გახსოვს ეს ყველაფერი უკვე, რომ აგიხდება ოცნება, მაგრამ მანამდე რამდენ რაღაცაზე გიოცნებია და რამდენი რაღაცა უკვე მიაღწიე, ამიტომ არასდროს არ დანებდე. ყოველთვის შენ ოცნებებისკენ მიისწრაფოდე და ყოველთვის დატკბი შენი ლამაზი სიცოცხლით და ყოველი წამით. წარმატებებს გისურვებ.